ვაიმე დედა იქ რა მოდის. ვაიმე ეს რა მოდის. ვაიმე. ვაიმე ეს რა არის. ვაიმე არა მოავსო საქაურობა, შალვა არ დავიღუპოთ. მოვლენების სტიქიის ეპიცენტრში მოულოდნელად და ელვისის სწრაფით განვითარდა. კურორტ შოვში მეწყერი ჩამოწვა. ეპიცენტრში მყოფი ადამიანების უმეტესობა შენობებმა გადაარჩინა, რომელმაც მოწყვეტილი მთის მასა შეაჩერა. თუმცა 16 ადამიანი მაინც მოყვა მეწყერში, მათ შორის ბავშვები. ისინი შლამიდან იქვე მყოფებმა საკუთარი ძალებით ამოიყვანეს და გადაარჩინეს. ბავშვი პატარა. ვაი მეშვილა. ბავშვი დაალევინეთ. წყალი დაალევინეთ. ოჩაღ რა მაგარი ბიჭი ხო ერთმა გადაგარჩინოს. მეწყერი თავდაპირველად სასტუმრო სანსეთ შოვთან ჩამოწვა. პერსონალმა მალევე მოახერხა დამსვენებლების შენობიდან გამოყვანა და მეტნაკლებად უსაფრთხო ადგილას გაყვანა. ხალხი ცდილობდა შემაღლებულ ადგილას ასულიყო, მათ შორის შენობების სახურავებზე. ყველაფერი ჩახერგილია, საერთოდ არ არის გზა, საერთოდ არ არის მდგომარეობა იმისა და შანსი იმისა, რომ გადარჩე. იქაც არის ჩახერგილი. ყველაფერი ჩახერგილია. ერთადერთი შანსი გადარჩენის არის სამაშველო. ძალიან ბევრი ბავშვები არიან, ბუნებრივია, იმიტომ რომ ეს არის, რა ქვია, დასასვენებელი ადგილია. დაველოდებით ერთფენს ამასობაში. იქიდან დინარის ხმა ისმის, რომელიც შეიძლება ვადიდდესო. სამაშველო და ყველანი ფეხზე დგანან, მაგრამ აი ნახეთ, კარს მომდგარი მეწყერი. ისტორია მეორდება. რამდენჯერ უნდა განმეორდეს? რამდენი ხალხი უნდა ჩაიხოცოს, რომ ერთი ერთფრენი სათადარიგო იყოს მთიან რეგიონში, საკურორტო ზონაში? სავარაუდოდ მოწყვეტილმა მთისმასამ დინარის დაგუბება გამოიწვია. ცოტახანში ადიდებულმა წყალმა უკვე გზები დააზიანა, დატბორა მიმდებარე ტერიტორიები, მთლიანად წაიღო ეგრეთ წოდებული მამისონის კოტეჯებიც. ხალხი რამდენიმე საათის განმავლობაში შველას ითხოვდა. წაიღო შოვი, რომელი მეწყერი საშინელება, კოტეჯები გადაწოდებულია. ჩანჩტიცებს შენობას ხედავთ მარტო, არაფერი აღარ არსებობს. ორი ადამიანი ჩაიამდროს ხელიდან მეწყერმა წამოიღო და გადმოვიყვანეთ შენ უშველეთ. შველა გვინდა ძალიან, ხალხს უნდა ძალიან შველა. არ ვიცით რამდენი რაოდენობა ქვეყანაში, რა ქვია, შოვში მანქანები მიჰქონდა წყალს. ჩვენ ახლა უსაფრთხო ადგილზე ვართ, მაგრამ შოვში, ისევ შოვში, ჩვენ ჩვენი სასტუმრო სეზონში ვდგავართ. მე არ ვიცი სოფელი რა მდგომარეობაშია ახლა. არ ვიცი, ან სოფელი თუ გადარჩა, ეგეც არ ვიცი. აქ დევით თუ ვინმე გადარჩა, არ ვიცი. იქ არის სანსეთ შოვი, იქ იყო მამისონი და თუ ვინმე გადარჩა, არ ვიცი. ადგილობრივი მაშველები შეტყობინებიდან მალევე გავიდნენ შემთხვევის ადგილზე, თუმცა სტიქიის ზონაში იმდენად რთული ვითარება იყო, რომ ეპიცენტრამდე მისვლა შეუძლებელი გახდა. მათ დასახმარებლად მაშველები ლენტეხიდან და ლეჩხუმიდანაც ჩავიდნენ. თვით მხილველების თქმით, მაღალმთიანი რეგიონის სამაშველო სამსახური უფრო კარგად აღჭურვილი რომ ყოფილიყო, ისინი უფრო ეფექტურად იმოქმედებდნენ. ჯერ მხოროთ რეკავენ, ანუ სახანძრომ დამირეკა, პოლიციამ დამირეკა, მე ამერიკის საელჩოში დავრეკე, იმიტომ რომ 3 თუ 4 არის ამერიკის მოქალაქე. მოდის ერთადერთი ინფორმაცია, აბა ლოკაცია, აბა სადა ხართ, აბა რამდენი ხართ და მოდის. საათ 9:00 გავიდა, უფრო მეტი თუ არა. გარე სამყაროს მოწყვეტილ შოვში ჩასვლა ადიდებული მდინარისა და მეწყერის გამო ავტომანქანებით შეუძლებელი გახდა. ხალხი ელოდა ვერტფრენს, რომელიც მათი უსაფრთხო ადგილას გაყვანის ერთადერთი საშუალება იყო. ვერტფრენის შემთხვევის ადგილზე რამდენიმე საათის შემდეგ ჩაფრინდა. სტიქიის კუნძულზე დარჩენილი ადგილობრივებისა და დამსვენებლების გამოყვანა მხოლოდ ამის შემდეგ მოხერხდა.